ლექსოსპოზიციას პატივსაცემ, იმიტომ რომ რაც ეს ჯერა და ვისიც ჯერა არის იქ, ეს მოქალაქეობრივი პოზიცია ამისი და თუ ყველა ჩვენ მოქალაქეობრივ პოზიციაში აი ესეთი სიმართლით ვილაპარაკებთ, როგორც ლექსმა ილაპარაკა ახლა, ხო? მაშინ მე მიმაჩნია გამართლებული ჩემი ყოფნა, სადაც ვარ. და ამით არავინ არ არის ოცნებაში. ხო, ნუ ქართულ ოცნებაში. მე მიმაჩნია, რომ მე მჯერა და იმიტომ ვარ იქ. თუ არ გჯერა და მაინც იქ ხარ, აი მაშინ ვაი შენ პატრონს. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. გურამ ძანე